დღეს ადიგენში გორგულის ხიდთან ადგილობრივები 10 სოფლიდან შეიკრიბნენ. მათ მანქანების გაბმული საყვირების ფონზე საპროტესტო აქცია გამართეს და მწყობრიდან გამოსული ხიდის კაპიტალური რეაბილიტაცია მოითხოვეს. ინტერესებს ფორმალურად ვის ეკუთვნის ეს გზა? ეს ხიდი მთავარია მოსახლეობას კონდეს უსაფრთხო გადაადგილების საშუალება. Акციის ორგანიზატორმა ადგილობრივი არასამთავრობო ორგანიზაცია საზოგადოებრივი დარბაზის ხელმძღვანელმა გოდერძი კუბლაშვილმა შეკრებილებს პრემიერის სახელზე დაწერილი მიმართვა გააცნო, რომელშიც ხიდის შეკეთებას მანამდე კი უსაფრთხოების მიზნით აქ მორიგეობის დაწესებას ითხოვენ. დამპალ ხის საყრდენ ბალკებზე ზემოდან დაშენება არ შეიძლება. ამას არ უნდა არც დიდი ინჟინრობა, არც დიდი მეცნიერება. ეს არის უდიდესი სისულელე. ამით ცალკე ხელისუფლებას ატყუებენ ცალკე მოსახლეობას. დანდობილი მოსახლეობა გაივლის სატვირთო მანქანით ამ ხიდზე და შეიძლება დიდი უბედურება მოხდეს. სულ 2-3 დღე დღის წინ ამის ფაქტი ერთი დაფიქსირდა და დატვირთული სატვირთო მანქანა სულ სანტიმეტრებში გადაურჩა ხიდზე გადაჩეხვას. აქციის მონაწილეების განცხადებით ცენტრალურ ხელისუფლებას მუნიციპალიტეტიდან არასწორ ინფორმაციას აწვდიან. ჩვენი მოთხოვნა არის რაიონის ხელმძღვანელობა იზრუნოს ამ სოფლებზე, რომლებიც ცხოვრობთ და მისცეს სწორი ინფორმაცია და არაყალბი ზემდგომ ხელმძღვანელებს. Ну, 10 სოფელია, მაგრამ აქ ზუსტად ამ ნაზე გზაზე ვართ დამოკიდებული 8 სოფელი, არსად გზა არ არის ნორმალური. ეს ვაპროტესტებთ ყველა გაჭირებას, თუნდა ხიდი იყოს, თუნდა ინტერნეტი იყოს, თუნდა გზა, სულ ყველაფერს, რაც როგქვია, ყველაფერზე გული გქვია. აქციას შეუერთდა საკრებულოს დეპუტატი დემოკრატიული მოძრაობიდან მალხაზ ბოჩიკაშვილიც. დახარჯულია ჩვენი რაიონის ყველა ამ ჩვენი მოსახლეობის თითეულის ჯიბიდან გამოუტანილია თანხა და კეთდება რაღაც ინფრასტრუქტურა, რომელიც არ კეთდება თავის სათანადო დონეზე. აქციის მონაწილეებთან ადგილობრივი თვითმართველობიდან არავინ გამოჩენილა. ადიგენის მუნიციპალიტეტის გამგებელმა ზაქარია ენდელაძემ კი განაცხადა, რომ გორგულის ხიდი ადგილობრივი თვითმართველობის ბალანსი არ არის და ბიუჯეტიდან მისთვის ერთი თეთრის დახარჯვაც კი სისხლის სამართლის დანაშაულია. ჩვენ გავამახვილეთ ყურადღება, ჩავაყენეთ სამართალდამცავი ორგანოები საქმის კურში, მათ განახორციელეს შესაბამისი ღონისძიება, გააბეს იქ ლენტი და მორიგეობას აწარმოებენ უსაფრთხოების მიზნით. მართლაც წუხარ იმ ფაქტის გამო, რომ გამოსულია ხიდი მწყობრიდან, ალბათ წლების განმავლობაში ამ ხიდს რეაბილიტაცია არ ჩატარებია. ენდელაძის განცხადებით ხიდის საგზაო დეპარტამენტის ბალანსია. აღნიშნულ უწყებაში აცხადებენ, რომ ამ დროისთვის ხიდის კაპიტალურ რემონტთან დაკავშირებით კონკრეტული გეგმა არ აქვთ. პირველადი ღონისძიება კი უკვე გატარდა. გორგულის ხიდზე შესაბამისი ნიშნებით მძიმეწონიანი მანქანების გატარება აიკრძალა.